ამერიკული დელეგაციის მხრიდან არსებობდა შემოთავაზება რეზოლუციის ტექსტში ჩაწერილიყო ფორმულირება, რომელიც ამყარებს რუსულ პოზიციებს და ეწინააღმდეგება ათწლეულების განმავლობაში ჩვენს ბრძოლას მთელ მსოფლიოს დავანახოთ, რომ ეს არის კონფლიქტი რუსეთსა და საქართველოს და არა ქართველებსა და აფხაზებს ან ქართველებსა და უსებს შორის. ამის შესახებ პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე მაკა ბუჭორიშვილმა განაცხადა. დეპუტატი გამოეხმაურა ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციაში სახელწოდებით ეუთოს როლი მიმდინარე უსაფრთხოების არქიტექტურაში საპარლამენტო პერსპექტივა საქართველოსთან დაკავშირებით სწორებას. მოჭორიშვილის განმარტებით კომიტეტის ფარგლებში ეს ტექსტი დამტკიცდა, თუმცა ბოლო მომენტში ჩანაწერი რეზოლუციიდან გაიწვეს. მაკა ბუჭორიშვილის თქმით, რეზოლუციის ტექსტიდან ჩანაწერის გაწვევის მიუხედავად, თავად ეს ფაქტი ძალიან შემაშფოთებელია. ძალიან მკაცრი რეაქციები ჰქონდა, როგორც კომიტეტზე, ესე სესიის ფარგლებში ჰქონდა ასევე რეაქცია საელჩოების მეშვეობით და ამერიკულ მხარესთან კომუნიკაცია, რომ არ შეიძლებოდა მსგავსი ტექსტით რეზოლუციის მიღება, რა თქმა უნდა. და საბოლოო ჯამში, მიუხედავად იმისა, რომ კომიტეტის ფარგლებში ეს ტექსტი დაამტკიცეს და დამტკიცდა, საბოლოო ჯამში ამერიკის დელეგაციის გადაწყვეტილებით ბოლო მომენტში გატყვეული იქნა ეს ტექსტი რეზოლუციის ტექსტიდან. თუმცა თვითონ თავად ეს ფაქტი არის ძალიან შემაშფოთებელი, როდესაც ამ პროცესში და ამ მომენტში ხდება სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან ისეთი პოზიციების გაშღერება, რომელიც ფაქტიურად ამყარებს რუსულ პოზიციებს, რა თქმა უნდა, ეს შემაშფოთებელია, თუნდაც ამ შემთხვევაში, როდესაც საბოლოო ჯამში ჩვენ მოვახერხეთ, რომ დაგვერწმუნებინა ყველა, რომ არ შეიძლებოდა ამ ტექსტის არსებობა და გაჩენა თავად უკვე საბოლოო დოკუმენტში.